როგორც ვიცით, თქვენი მგამონაკლისთა შორის ხართ, ვინც მიგიპატიჟათ თავისუფალი დემოკრატების შემადგენლობამ საკუთარ კრილობას. მიპატიჟებენ გონის ყველაც მიიღეს. რესპუბლიკელები ძალიან მაღალი ალბათობით იქნებიან წარმოდგენილი სტუმრის რანგში ამ კრილობას. პარლამენტის თავმჯდომარეც. Ну, ახლა ეგ ვახვნახოთ ახლა. მოვიმარჩილეთ. ეს რას ნიშნავს, ბატონ დავით? თქვენ შეგიძლიათ ხოლმე პოლიტიკური ანალიზის მიწოდება მაყურებლისთვის, სად არიან ახლა რესპუბლიკელები, სადღაც შუაში? რესპუბლიკელები არიან იქ, სადაც უნდა იყვნენ, სადაც იყვნენ რესპუბლიკელები 2011 წლის ოქტომბერში, როცა ბიზინა ივანიშვილმა რესპუბლიკელები პირველ რიგში და ირაკლი ელასანიას თავისუფალი დემოკრატები ეს ორი პარტია მიიწვია და ჩვენ ვიმჟელეთ, მერე მოიწვიეთ ეროვნული კომიტეტი, ჩვენ პროცედურები გვაქვს პარტიაში, 1 და 2 და 7 კაცი ვერ იღებს გადაწყვეტილებებს, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ივანიშვილთან ერთად შეგვექმნა კოალიცია თავისუფალი დემოკრატების, რესპუბლიკელების, ივანიშვილის, მერე ნელ-ნელა გაიზარდა ეს. თავიდანვე სადამფუძნებლო დოკუმენტი, მთავარი დოკუმენტი კოალიციის მანიფესტი არის დაწერილი მნიშვნელოვან წილად რესპუბლიკელების უშუალო მონაწილეობით და ჩვენ იქ ვართ, ჩვენ იმ კოალიციაში ვართ. ჩვენთვის კოალიცია უპირველეს ყოვლისა არის სადამფუძნებლო დოკუმენტი, ევროპული ევროატლანტიკური არჩევანი, დემოკრატია, სიტყვის თავისუფლება, რაც იქ პუნქტებია, თვითმართველობა და ასე შემდეგ. და ჩვენ ვართ დღეს კოალიციაში, ამასთანავე ჩვენ ვართ პასუხისმგებლიანი, პროგრესზე ორიენტირებული, პატრიოტული ძალა და ჩვენ არ გაურბივართ პრობლემების ჯერ შიგნით განხილვას და შემდეგ საზოგადოების მიმართ ვართ ანგარიშვალდებულები. ის რომ ჩვენ თვეზე მეტია ძალიან ტევადი დოკუმენტი გაგზავნილი გვაქვს კოალიციის თვისობრივად გარდაქმნის ევროპული ყაიდის დემოკრატიული მართლობის პრინციპებზე გარდაქმნის შეთავაზებით კოალიციის ობიექტებისთვის ეს ცნობილია. ჩვენ შემდეგ საჯაროდ უფრო მოკლე ვერსია ბუნებრივია მივაწოდეთ ჩვენ საზოგადოებას. მეც ასგეთყვით კოალიციის სხვა პარტნიორებს თავისუფალი დემოკრატების ჩათვლით. ამ რამდენიმე კვირის განმავლობაში მეტი ყურადღება რომ მიენიჭებიათ ამ ჩვენი შეთავაზებისთვის, ანუ არსებული სპეციფიკური კოალიციის ევროპული ყაიდის კოალიციად გარდაქმნის ჩვენი ვერსიებისთვის, ეს არის ან სრულ მასშტაბიანი კოალიციური შეთანხმება, ან შეთანხმება ცალკეულ საკითხებზე კოალიციაში. ამჟამად დაგვიანდა ეს რომ ყოფილიყო შესაძლო ამ ტიპის პრობლემა კოალიციას არ გაჩენოდა, ნამდვილად არ არის სახელმწიფო კრიზისი და პოლიტიკური კრიზისი, მაგრამ ნამდვილად იყო ამ დღეებში კრიზისი უმრავლესობაში. როცა მისი ერთ-ერთი წამყვანი პარტია დამფუძნებელი, რომელსაც ყავდა სამი მინისტრი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულების, როდესაც ის აღარ არის უკვე კოალიციაში, ეს რა თქმა უნდა კოალიციისთვის იყო კრიზისის მნიშვნელოვანი ნიშნების შემცველი. დღეს ახლავე დავამთავრებ. ჩვენ ვართ იქ, სადაც ვიყავით, ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ აი ამ წარე გაკვეთილის შემდეგ რესპუბლიკელების ძალიან საღად დანახულ შეთავაზებებს მეტ ყურადღებას მიაქცევს როგორც კოალიციის ლიდერი, მისი პარტია ქართული ოცნება, ისე სხვა პარტნიორები. აი თქვენ ძანებთ სულ და გასული სტუმრობისასაც თქვით აკამეთერში, რომ თქვენ გსურთ თავისუფალი მოქმედების სივრცე კოალიციის შიგნით, რაც ნიშნავს იმას, რომ რასაც აძლევს თქვათ მთელი კოალიცია ხმას, შესაძლოა თქვენ ამას არ დაეთანხმოთ, ასე მარტივად რომ ვთქვათ, მაგრამ ჩვენ ორი ვერსია შევთავაზეთ. ერთი არის, რომ ძალიან გაწერილი სრული პასუხისმგებლობებით გადანაწილებული ცენტრალურ რეგიონულ თვითმართველობის დონეზე, ან მეორე სადამფუძნებლო დოკუმენტებს ყველა ვემხრობი და ცალკეულ საკითხებზე ზოგან იქნება შეთანხმება, ზოგან ვერ იქნება. ეს ბუნებრივად ახლა უკვე მიმდინარეობს პარლამენტში. მე შეგახსენებთ, იყო რამდენიმე კანონპროექტი შემოთავაზებული, რომელსაც რესპუბლიკელმა არამარტო ხმა არ მივეცით, არამედ მის წინააღმდეგ გამოიწვია თვითმართველობაში ცუდი ცვლილებები, რასაც გვთავაზობდნენ 2300 აქტივისტისთვის სამუშაო ადგილების გაჩენა. ჩვენ წინააღმდეგ წავედით, მთავრობამ შემოიტანა ჩვენ
წინააღმდეგი წავედით და გია ჟორჟოლიანი იყო ინიციატორი რეპრესირებულების კანონს. მე ძალიან კანონ პროექტ ძალიან მკვახე შეფასება მივეცი, იმიტომ რომ ეს ადეკვატურად არასახავს ამის მიუხედავად და ამის ფონზე ბუნებრივია არის ძირითადი საკითხები, სადაც ჩვენ ვახერხებთ და რა თქმა უნდა ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი პარლამენტში იქნება დაცული და რესპუბლიკელები ამის სხვებთან ერთად ამის შემძლეები ვართ, თუ ჩვენ ჩვენ შესაძლებლობა. თავისუფალი სივრცე უკაცრავად ეხება მხოლოდ პარლამენტს, თუ აი მაგალითად ხვალ რომ მიდიხართ თქვენ ყრილობაზე, სადაც სავარაუდოდ არ მივა პრემიერ-მინისტრი. ეს არ გამოიწვევს გაუგებრობას კოალიციაში? მინდა კითხოთ, გრძნობთ თუ არა რომ შესაძლოა თქვენ იყოთ შემდეგები, ვინც დატოვებს კოალიციას? რა პირი უჩანს? ჩვენ თვითონ საზღვრავთ რესპუბლიკელების როლს და ადგილს 36 წელიწადია ყველა ხელისუფლების დროს. ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებებს, ჩვენ მიღებული გვაქვს გადაწყვეტილება, რომ გავაუმჯობესოთ კოალიცია, უფრო ადეკვატური ვიყოთ. ორი წლის განმავლობაში კოალიცია იყო ბიძინა ივანიშვილის შექმნილი, სააკაშვილის წინააღმდეგ წარმატებით გაართვა კოალიციამ, ხელისუფლებამ ამას თავი. როდესაც ორი მთავარი მნიშვნელოვანი რამ მოხდა ზაფხულში და ჩვენ ეს ანონსირებული ჰქონდა, ეს ასოცირების ხელშეკრულება და თვითმართველობის არჩევანი. ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირების დროს ივნისში ფრაქციის სახელით გამოვედი მე და პარლამენტის თავმჯდომარე გამოვიდა როგორც პარლამენტის თავმჯდომარე. მაშინ მე ვილაპარაკე კოალიციურ შეთანხმებაზე, რომ ამის საჭიროება არის, თვითმართველობის რეფორმაზე, რომ გამგებლები მშიერი არ დაგვჭეს, საშემოსავლო გადასახადი, რომ გასაყოფია კანონით, რაც სხვა შორის მთავრობამ დაარღვია და ასე შემდეგ. ასე რომ ძალოვანი სტრუქტურების მოდერნიზაცია საჭირო, არ შეიძლება ის ნარჩენი მოვლენები, რაც გვაქვს სპეცსამსახურების მეშვეობით მართავდა მთლიანად სააკაშვილი, განსაკუთრებით ქვემო ქაზს და სამცხე ჯავახეთს. ჩვენ მოვუდეთ მეტი პოლიტიკა სპეცსამსახურებმა აკეთოს მისი საკითხი. ამ პროცესში ვართ და ჩვენ გვაქვს არგუმენტები, ჩვენ ამ არგუმენტებს ნებისმიერ ფორმატში ვიცავთ კვალიფიციურად და რაიმე სერიოზული კონტრარგუმენტი არც უმრავლესობის შეკრებაზე და არც პოლიტსაბჭოში ჩვენ წარმომადგენლებს არ მიუღიათ. და ბოლო კითხვა დამრჩა, თუ შეიძლება მოკლედ გთხოვოთ პასუხი ამ კითხვაზე. ბიძინა ივანიშვილის როლი კოალიციაში როგორი იყო აი ბოლო პროცესებში თქვენი შეფასებით და როგორ შედავთ კოალიციას მასთან კომუნიკაციაში სამომავლოდ? მე და თინახი დაშელი სექტემბრიდან აღარა ვარ პოლიტსაბჭოს წევრები. პოლიტსაბჭოში არის პარლამენტის თავმჯდომარე და პარტიის თავმჯდომარე რუსპაშვილი სამნიძე. სანამ ჩვენ ვიყავით პოლიტსაბჭოში, მანამდე მე საერთოდ არ მახსენდება ივანიშვილი. რა შეეხება იმ შეხვედრას, სადაც ის იყო, ეს იყო უფრო თათბირი, ვიდრე პოლიტსაბჭო, იმიტომ რომ იქ იყო ის ადამიანების, დეპუტატებიც, რომლებიც არ არიან პოლიტსაბჭოს წევრები. მე ვთვლი, რომ ერთის მხრივ სრულიად გასაგებია ივანიშვილის დაინტერესება, რომ მისი დაფუძნებული კოალიციის ორი პირველი შერჩეული პარტიიდან ერთ-ერთი გადის. ეს რომ მას აწუხებს, ეს მესმის და გასაგებია მისი ინტერესი ამ თემების მიმართ. და მეორე, ჩვენ გვჭირდება ინსტიტუციონალიზაცია. ჩვენ გვჭირდება ინსტიტუციონალიზაცია, ქვეყანა უნდა მართოს ფორმალურმა ხელისუფლებამ. მე ამ ეთერში მითქვამს, ადჯერ მეტი იქნება, თქვენთვის აი აქ თქვენ სწორედ ამ ეთერში, ადჯერ თუ აჯერ მეტი იქნება ივანიშვილის პოზიტივი, როცა მან დაამარცხა უპირველეს ყოვლისა ჩვენთან ერთად სააკაშვილი, თუ ეს კითხვები არ გაჩნდება, ვინ მართავს ქვეყანას. ნებისმიერი რჩევა ივანიშვილის მხრიდან, ეს არის სრულიად ნორმალური, სრულიად ნორმალური, ეს სრულიად გასაგებია. ამ ტიპის ჩარევა, როგორცაც ახლა ქონდა ადგილი, ამ ტიპის ჩარევა. მე არ დავარქმევდი ამას ჩარევას, ჩარევას არ დავარქმევდი, მაგრამ ღიად ვამბობთ, ფორმალიზებული, ჩვენს განცხადებაში დავწერეთ, დეპერსონალიზაცია და ინსტიტუციონალიზაცია. ვისაც ჰქვია პრემიერ-მინისტრი, ის არის აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი. უნდა იტვირთოს და უნდა გაუძლოს ამ ტვირთს. დიდი მადლობა დავით ბერძენიშვილს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.